მოგესალმებით, დღეს შაბათია, 2 საათი და ეთერშია დღემდე ერთადერთი განუმეორებელი ტელერადიო ток შოუ, რომელიც გარემოს დაცვას ეძღვნება. სამწუხარო, მაგრამ ფაქტია, იმიტომ რომ როგორც ჩანს, დღემდე სხვა ტელეკომპანიები არ უთმობენ ეთერს ამ მნიშვნელოვან სფეროს, რომელიც კავშირშია ადამიანის სულიერ და ფიზიკურ გადარჩენასთან, მის არსებობასთან და არა მარტო ადამიანის, არამედ ყველა ცოცხალი არსების. აქედან გამომდინარე, დღეს ვისაუბრებ სხვა ცოცხალ არსებებზე, რომელიც ჩვენ გვჭირდება, როგორც მორალური, როგორც ინტელექტუალური განვითარებისათვის, ასევე ისინი თავისთავად ჩვენს გარეშე არსებობდნენ და უნდა არსებობდნენ კიდევაც, ამის უფლება მათ გააჩნიათ, ღვთისაგან და ბუნებისაგან მოძებული. დღეს ვისაუბრებ ჩვენ წითელ ნუსხაზე, წითელ წიგზე, მასში შეტანილ გადაშენების პირას ყოფ მცენარეებისა და ცხოველების სახეობებზე. საქართველო გამორჩეული ქვეყანაა მსოფლიო მნიშვნელობის თვალსაზრისით და ეს არ არის გადამეტებული ნაციონალიზმი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მსოფლიოში 25 ეგრეთ წოდებული ცხელი წერტილის, ბიომრავალფეროვნების ცხელი წერტილის ფარგლებში. ეს არის კავკასისა და ანატოლიის ცხელი წერტილების გადაკვეთის, ასე ვთქვათ, არეალი და ამ ორი ცხელი წერტილის ფარგლებში 34 გახდა ეს ცხელი წერტილი უფასოა დღეს მდგომარეობით, არა 25, 34 იყო. და ამ ხრივ გამორჩეულია, ანუ მსოფლიოს 34, 35, აი ბოლო ინფორმაციის 35 წერტილის ფარგლებში ვართ. ასე ნიშნავს, რომ უნიშნელოვანესი ვარ ჩვენ ამ მსოფლიოს, არა მარტო ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით, არამედ ჩვენი ბუნებითაც, რომელსაც დღემდე საკმაოდ დაუდევრად რბილად ვთქვა და მტაცებლურად ეპყრობიან როგორც ადამიანები, ასევე ხშირად ხელისუფლებას. ჩემი აზრი ასეთია ყოველ შემთხვევაში და აღნიშნულს შეეწირა უკვე მრავალი სახეობა წლების დაწლეულების განმავლობაში ცხოველების და მცენარეების და შეიძლება დროთა განმავლობაში თუ არ იქნა მეტი ყურადღება ამ საკითხებისადმი გამოჩენილი, კიდევ მრავალი სახეობა დავკარგოთ. დავკარგოთ არამარტო ჩვენ როგორც საქართველო, არამედ მსოფლიო, იმიტომ რომ არის ბევრი სახეობა, ეგრეთ წოდებული ენდემური სახეობები, რომელიც ხდება მხოლოდ საქართველოში, მხოლოდ კავკასიაში და არ ხდება მსოფლიოში არსად. ასე რომ როგორც უნიკალურია მაგალითად ბაგრატი, რომელიც აღარ არის დღეს მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლის სამწუხაროდ, იმიტომ რომ მას უბრალოდ მოიპყრენ და დაამახინჯეს და ბარბაროსული რეაბილიტაცია ჩაუტარეს, ასევე შეიძლება მსოფლიოს დავაკარგინოთ ჩვენ ბაგრატთან ერთად, მაგალითად მურადათვის ქვესახეობა, რომელიც ჩვენ არის გავრცელებული, ან ჯიხვი, დასავლეთ კავკასიური ან აღმოსავლეთ კავკასიური და ასე შემდეგ. ასე რომ ფასეულობა შეიძლება ბევრისთვის ყურის მომჭრელი იყოს, შედარება ასეთი თანაბარია მსოფლიოსთვის, როგორც ქართული ეთნოსი, ასევე მისი ფლორა, ფაუნა და კულტურული მემკვიდრეობა. მე წარმოგიდგენ დღევანდელ სტუმრებს, ესენი გახლავან ქალბატონი მარინა ჟორდანია, მწვანეთა მოძრაობის წარმომადგენელი, ბიომრავალფეროვნების ექსპერტი და ქალბატონი ნონა ხელაია, გარემოსდაცვის სამინისტროს ბიომრავალფეროვნების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. სტატუსი ხომ არ შემეშალა? მამდე სანამ დავიწყებდეთ საუბარს თუ რა მდგომარეობაშია საქართველოს ფლორა და ფაუნა დღეისათვის და რა კეთდება და რა არ კეთდება მათ დასაცავად, მე წარმოგიდგენ ჩვენი შესანიშნავი კორესპონდენტი სოფიო ძიგუას სიუჟეტს, რომელიც ეძღვნება ამ თემას. ცხოველებისა და მცენარეების სახეობათა მრავალფეროვნება და სიმრავლე, მათი იშვიათობა გლობალურ დონეზე. მხოლოდ ნაწილია იმ კრიტერიუმებისა, რომელზე დაყრდნობითაც საქართველოს მსოფლიო მნიშვნელობის ეგრეთ წოდებულ 34 ცხელ წერტილსა და 200 გლობალურ ეკორეგიონს შორის იკავებს ადგილს. შესაბამისად, ჩვენი ქვეყნის ფლორა და ფაუნა არა მხოლოდ ეროვნული, არამედ ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობის ფასეულობას წარმოადგენს. სამწუხაროდ, ჩვენთან გავრცელებული სახეობების მნიშვნელოვანი ნაწილი ბრაკონიერობის, მასშტაბური უკანონო ჩეხვისა და სხვა ბარბაროსული მოქმედებების გამო გადაშენების პირასაა მისული. საქართველოში, ისევე როგორც მსოფლიოს ყველა სხვა ქვეყანაში, ისინი წითელ ნუსხაში შეყავთ და მათ განსაკუთრებულ დაცვას სახელმწიფოს კანონმდებლობა ავალდებულებს. გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების უმრავლესობის წარმომადგენლები კრიტიკულად არიან განწყობილი დღეს მოქმედ წითელ ნუსხას, ასევე მათში შეტანილი სახეობების დაცვის კუთხით ხელისუფლების მიერ გატარებულ ღონისძიებების მიმართ. მათი ინფორმაციით დაცული ტერიტორიების ფარგლებს გარეთ არსებული გადაშენების საფრთხის წინაშე მყოფ ველურ მცენარეთა და გარეულ ცხოველთა სახეობებს საქართველოში ბრაკონიერები აქტიურად ანადგურებენ, ასევე სახეზეა სხვა ნეგატიური მოვლენები. ხშირ შემთხვევებში წითელ ნუსხაში შესულ სახეობებზეც ნადირობა ან თევზაობა ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ნახავთ თუნდაც ბაზრებზე ან თქვა სხვა ადგილებზე იყიდება ისეთი სახეობების ტყავები, რომლებიც წითელ ნუსხაშია შესული და ბუნებრივია ეს ყველაფერი კანონსაწინააღმდეგო ქმედებაა. თუმცა გითხრათ, რომ რაღაც გარკვეული ეფექტური ბრძოლა მიმდინარეობს ამ პროცესთან, მეთქი მოგატყოთ. ეს სერიოზული პრობლემაა და ამ მიმართულებით რაღაც გარკვეული ნაბიჯები უნდა გადაიდგას. მეტნაკლებად, როგორც მოგახსენეთ, ეს პრობლემა მოგვარებულია დაცული ტერიტორიების შიგნით, თუმცა დაცული ტერიტორიების გარეთ აბსოლუტურად განსხვავებული სურათი.
თუმცა როგორც სახელმწიფო უწყებაში აღნიშნავენ, ამხრივ მიმდინარეობს მუშაობა და მომავალში იგეგმება დაცული ტერიტორიების ფარგლებს გარითაც იშვიათი სახეობების, ცხოველებისა და მცენარეების კვლევისა და დაცვის ეფექტური ღონისძიებების გატარება. Ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ კანონში ახალში არის, აი ზუსტად გარეთ არსებული სახეობებზე გავაკეთოთ უფრო ფოკუსირება, იმიტომ რომ დაცულ ტერიტორიას ასეთვისე თავისი რეჟიმი აქვს, ასეთვისე მუშაობს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი აგრეთვე არის წითელმუცხის სახეობებზე მუშაობის მონიტორინგი, იმიტომ რომ ზოგადად ინფორმაციის არსებობა. საქართველოში წითელი წიგნი 1982 წლის შემდეგ, ანუ უკვე 32 წელი აღარ გამოცემულა. შესაბამისად, დღეს გადაშენების პირას მყოფი სახეობების ჩამონათვალი მოიძიება მხოლოდ წითელ ნუსხაში, რომელიც ფართო საზოგადოებისათვის ნაკლებადაა ცნობილი. აღნიშნული დოკუმენტი უაღრესად არასრულფასოვანია და გარემოსდამცველთა მნიშვნელოვანი ნაწილის აზრით ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. Წვანეთა მოძრაობის წარმომადგენლის მარინა ჟორდანიას განცხადებით, სრულიად მიუღებელია ის გარემოება, რომ დღეისათვის გარდა ხემცენარეებისა სხვა არც ერთი მცენარის სახეობა არაა შეტანილი წითელ ნუსხაში. Რაც წითელ წიგნში იყო შესული, ის სახეობები გადმოსული არის ნაწილი ამ წითელ ნუსხაში, მაგრამ წითელი წიგნის სხვა სახეობები, მცენარეები, როგორიც არის არამერქნული მცენარეები, ისინი არც ერთი არ შესულა ამ წითელ ნუსხაში. Და ეს არ არის მევთვლი, მე ახლა არ ვიცი რას აკეთებს წითელი ნუსხის კომისია, გრძელდება თუ არა ამაზე მუშაობა, მაგრამ ეს არ არის სრულყოფილი ეს წითელი ნუსხა და აუცილებლად უნდა მოხდეს ამ წითელი ნუსხის სრულყოფა. არასამთავრობო ორგანიზაცია ნაკრესის წარმომადგენელი კახა არცივაძის განცხადებით, დღეისათვის ეგრეთ წოდებული წითელი ნუსხის კომისიის მუშაობა შეჩერებულია და ცხოველთა და მცენარეთა ზოგიერთ გადაშენების პირას მყოფ სახეობას პრაქტიკულად სრულიად დაუცველ სტოვებს. Პროცესი შეჩერებულია, ჩვენ მიმყოფებით გარკვეულ სტაგნაციის ეტაპზე ამ მიმართულებით. Გარკვეული სამუშაო გაკეთდა შესრულდა 2003 წლის შემდგომ, თუმცა ძალიან ბევრი სახეობა მოითხოვს ან დამატებას ან ნუსხაში შეტანას. არის გარკვეული მოსაზრებები გარკვეულ ექსპერტულ და მეცნიერულ წრეებში, რომ ზოგიერთი სახეობის ამოღებაც კი შეიძლება მაგალითად. საქართველოს უნიკალური ფლორისა და ფაუნის სახეობების განადგურების განმაპირობებელი ფაქტორებიდან აღსანიშნავია ბრაკონიერობა, ტყის მასივების გაჩეხვა, გადაჭარბებული ძოვება, მცენარეთა და ცხოველთა სახეობების უკანონო ვაჭრობა, თევზის რესურსების გადამეტებული და უკანონო მეთოდების გამოყენებით მოპოვება, მათ შორის დინამიტის, მომწამლავი ნივთიერებებისა და ელექტროშოკის გამოყენებით მოპოვება. მათი არსებობა გარემოს დაბინძურება და განადგურება სხვადასხვა მასშტაბური ინდუსტრიული პროექტების განხორციელების შედეგად. Სწორედ ეს უკანასკნელი წარმოადგენს დღეისათვის უმთავრეს საფრთხეს საქართველოს მსოფლიო მნიშვნელობის ბიომრავალფეროვნებისათვის. მართალია, დღეს წინამორბედი ხელისუფლების მსგავსად წითელ ნუსხაში შეტანილი ცხოველების სახეობების ინდივიდებზე სანადირო ლიცენზიის გაცემის მცდელობა აღარ ხორციელდება, მაგრამ მათ განადგურების წინაპირობად ჰესების მასიური მშენებლობის პროცესი და სხვა მსგავსი პროექტების განხორციელება გვევლინება. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, ვსაუბრობთ გადაშენების პირას ყოფი მცენარეებისა და ცხოველების სახეობებზე. სამწუხაროდ სიუჟეტში ნათლად არ იყო წარმოჩენილი ის მძიმე მდგომარეობა, რომელიც არის სამხრივ ქვეყანაში, იმიტომ რომ ვერ მოესწრო ამ შემთხვევაში სრულფასოვანი მასალის მოძიება, იმიტომ რომ აღნიშნული საკითხის გაშუქებას არ ეთმობა საკმარისი დრო და ტელეარქივიც სამხრივ არის მწირი. მაგრამ მომავალში კიდევ უფრო მეტს გაჩვენებთ იმის თაობაზე, თუ როგორ იყიდება საქართველოს ბაზრობებზე და ბაზრებზე მაგალითად დათვის წყავი, რომელიც არის წითელ ნუსხაში შეტანილი, როგორ არიან დათვის ბელები გამომწყვდეული რესტორნებთან და ბეზოგასამართ სადგურებზე, როგორი არის თუნდაც ასახული ინტერნეტში მასურად გავცელებული ფოტოები, სადაც ეგრეთ წოდებული მონადირეები ამაყობენ თავის ბრაკონიერობის შედეგებით. მე ესეთი შემხვედრია ფოტოები, სადაც ჯიხთან გადაღებული ფოტოები აქვს, ახო თავმოჭრილ ჯიხთან და სხვა ბარბაროსული და საიზღარი ფოტოები საკმაოდ დიდი რაოდენობით ხვდება და არ ვიცი ამაზე როგორ რეაგირებს საგარეო სამინისტრო ან სამართალდამცავი ორგანოები, იმიტომ რომ ეს ყოველივე არის სისხლის სამართლის კოდექსში დასჯადი ქმედება და სამწუხაროდ ჯერჯერობით ამის გამო დაჯილთა რაოდენობა ძალიან ცოტაა, ზუსტი სტატისტიკაც მოსაძიებელი იქნება მომავალში და ჩვენ შევესწრებით ამ თემაზე საუბარი გავაგრძელოთ, იმიტომ რომ დაცულ ტერიტორიების ფარგლებში, როგორც ამბობენ, შედარებით უკეთეს მდგომარეობა, თუმცა იქაც ხდება ბრაკონიერობის ფაქტები და სხვაგან პრაქტიკულად დაუცველია, როგორც ქართული მარინა საუბრობდა მაგალითად ამაზე სიუჟეტში, ეს სახეობები და მათი წარმომადგენლები. ქართული მარინა, მოდით დავიწყოთ იქიდან, თუ
სის შემადგენლობა, წითელი ნუსხის სის შემადგენლობა როგორია? მანამდე მაყურებელს მინდა შევახსენოთ ჩვენი საეთერო ნომრები 2317139, 2318139 არის ტელეფონის ნომრები და დაგვირეკეთ, გითხარით თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, ამდენ მნიშვნელოვანია ცხოველთა სამყაროს დაცვა და ფლორის და ფაუნის დაცვა. რა ფაქტები შეგხვედრიათ თქვენ, თუნდაც იშვიათ სახეობების მოჭრის, გაჩეხვის მათზე ნადირობის თაობაზე და იმედი ამაზე რეაგირება იქნება თქვენი მოსაზრებები, როგორ შეიძლება ამ ყოველივესთან ბრძოლა. მაგრამდე ავტომანიას დაუბრუნდით. დღევანდელი წითელი ნუსხა რამდენად სრულფასოვანია, რა შედის მასში, რა არ შედის და როგორ მოხდა მის დაკომპლექტება? დიახ, როგორც სიუჟეტიდან ჩანდა, სპეციალისტებმაც დაადასტურეს, რომ წითელი ნუსხა არ არის დღეისათვის სრულყოფილი. Да ის მოიწოს რბილად რომ თქვათ, დიახ, სრულყოფილი და ის ნამდვილად მოითხოვს შემდგომ განვითარებას და შევსებას. ძალიან ბევრი სახეობები განსაკუთრებით რომ ვთქვათ მაყურებელს. განსაკუთრებით სცენარებს შეეხება ეგა ძალიან ბევრი ენდემური სახეობები, რომლითაც არის სწორედ საქართველოს და კავკასიას შესული იმ 35 ცხელწერტილს შორის. ეს იმიტომ არის 35 ცხელწერტილს შორის, რომ აქ არის განსაკუთრებული ენდემიზმი, მაღალი ენდემიზმი. ანუ მხოლოდ აქ გავრცელებული სახეობა. ესე იგი, საქართველოში ენდემიზმი სადღაც 30% უახლოვდება, კავკასიაში დაახლოებით 19%-ია. და თქვენ ესე იგი, საქართველოში არის აკუმულირებული ენდემური სახეობების ძალიან დიდი რაოდენობა. და აი ამ ენდემური სახეობებიდან ფაქტიურად უმრავლესობა მოითხოვს დაცვას. და ნამდვილად არის გადაშენების საფრთხის ქვეშ, არიან ძალიან ვიწრო ლოკალური ენდემები, რომლებიც ნამდვილად საჭიროებენ დაცვას. დიახ, რა საკვირველია, ეს სტენობიონტები, რომელთაც გავრცელების დიახ, ეს არის სახეობები, რომლებთაც ახასიათებს ძალიან ლოკალური გავრცელება და გავრცელების ძალიან მცირე არეალი. ეს შეიძლება იყოს გავრცელებული რამოდენიმე კვადრატულ მეტრზეც კი ეს სახეობა და მეტი არა, ვთქვათ. შეიძლება იყოს, ვთქვათ, რაღაც 100 კვადრატულ მეტრზე, შეიძლება იყოს უფრო ნაკლებზე და სხვაგან. აი ესეთი ხეობაში ხდებოდეს, მაგრამ შეიძლება ერთხეობაში ხდებოდეს ან ხეობის ნაწილში, დიახ. კარგი, მაინდა მაპატიეთ, უბრალოდ პირველი ბლოკი არის შედარებით მოკლე, ამიტომ ერთ რამეს დავამატებ და მაყურებელი შემოიყვანოთ, პირველი მაყურებელი ყავს უკვე ეთერში. თქვენ წარმოედგინეთ, საქართველოში არც ერთი ყვავილი, არც ერთი მცენარე გარდა ხემცენარეებისა, ხეებისა, დღეის მდგომარეობით წითელ ნუსხაში არ არის შეტანილი, მაშინ როდესაც თუნდაც საბჭოთა პერიოდში, როდესაც არ იყო სრულფასოვანი ამ დარგისადმი მიდგომა, რამდენი ბალახოვანი მცენარე იყო წითელ ნუსხაში? დაახლოებით წითელ ნუსხაში იყო 30-ზე მეტი ბალახოვანი მცენარე. დღეს არც ერთი არ ხვდება მასში. მოდით მაყურებელს მოუსმინოთ. ალო. დიახ. მე იცით, მინდა გითხრათ, რომ როცა გადმოვედით ჩვენ ეს ვაჟა-ფშაველას პირველი კვარტალია, აქ იყო უკაცრიელი და დავრგეთ ხეები. სად გადმოხვედით? ამ პირველ კვარტალში. ეს არის რუსავი ორი რო გადაყურებს ეს სახლებია. და უცებ ჩადგეს ეს ისინი ფარეხები და მოჭრეს ეს ძვირფასი ნაძვები, განადგურდა ყველაფერი. გარდა ამისა, შესანიშნავი ის ჰქონდა ყვავილნარ გაკეთებული ეკლესია, რომ არის აქ წმინდანის ეკლესია გერმანის ბაღში. ხო და ის ქალბატონი აღარა ჩანს. აი გერშემოვნებოდათ, ისეთი ბაღნარი იყო. ხო და ვეღაცამ ხო უნდა იზრუნოს ამაზე? თუ არსებობს ასეთი სამსახურები? მადლობა. ქალაქის გამწვანების თემა არის ოდნავ განსხვავებული, თუმცა თბილისში ხდებოდა და ხდება ალბათ ჯერ კიდევ წითელი ნუსხის სახეობები, ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ქალტონონას პირველი ბლოკი გვიმთავრდება და ამიტომ მოკლე შეკითხვა. თქვენ რითი ახსნით მდგომარეობას, როცა არც ყოჩი ვარ და არც სხვა ბალახები და ყვავილოვანი მცენარეები აღარ ხდება დღეს წითელ ნუსხაში? რამ გამოიწვია ეს? ძალიან მტკივნეული თემაა რასაკვირველია და ძალიან საჭიროა, რომ ბალახოვანი მცენარეები იყვნენ შეტანილები საქართველოს, რომლებიც არიან გადაშენების საფრთხის წინაშე, რომელიც სახეობებს დგას. ასეთ სახეობებს სამწუხაროდ არის საქართველოში, ქალბატონმა მარნამ ისაუბრა, როგორი დიდარია ჩვენი საქართველოს ბიომრავალფეროვნება და აღარ შეგაწყდეთ ამაზე საუბრით თავს, მაგრამ რო აუცილებელია ამის გაკეთება, რასაკვირველია სამინისტროს აცნობიერებს და დიდი ხანია
amis miqceva unda ro rogorgat shestavli da ragi shitkhos mogaxsenebt rogorc ara marto sametsniro tsrebshi agretve kanondeblobats amas izakhis rom rodetsats ragatsa sakheoba mtsenaris ikneba to tskhovelis rekomendatsia dgeba rom shetanit ikna sakartvelos titel nuskhashi ari saqiro fundamentori klevebi amis gasaketeblat ai am კლევებში იყოს სწორედ პრობლემა მთელი რიგი წლების მანძილზე. ამჟამად რასაკვირველია ამ კლევების დაფინანსებასაც მოითხოვს და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ესეც იყო, რასაკვირველია. იყო გარკვეული კლევები ჩატარებული, თუმცა რატომღაც სამწუხაროდ მე დღეს ამის მიზეს ვერ გეტყვით, მაგრამ ვერ იქნა მიყვანილი ბოლომდე, მაგრამ ეხლა ნამდვილად ვიცი რომ დაგეგმილია ასეთი ქმედებები, კლევები და მას უკვე აღარაფერი აღარ შეუშლის ხელს და საქართველოს წითელ ნუსხაში აუცილებლად იქნებიან შეტანილები ბალახოვანი მცენარეებით. ქალტონო ნონა, რეკლამაზე გავდივართ, მაგრამ მანამდე მარტივი შეკითხვა. წლევანდელი ბიუჯეტი სახელმწიფოს და თქვენი სამინისტროს ითვალისწინებს თუ არა ბალახოვანი მცენარეების ინდონეზიაში შესწავლას, რომ რომელიც არის გადაშენების პირას, ის აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში წითელ ნუსხაში რომ დაცული იყოს. 2014 წლის ბიუჯეტზე იძახით თქვენ, 15 წლის ბიუჯეტზე. 15 წლის ბიუჯეტში მონიტორინგის ქმედებები არის დაგეგმილი, წლითი წლობით უფრო მეტად იზრდება ჩვენ და საბედნიეროდ სახელმწიფო ბიუჯეტი და არა, რასაკვირველია, აი ეს სახელმწიფო საკმარისი არ არის, ჩვენ დანადაფინანსებას ვახორციელებთ, ჩვენ ძალიან გვეხმარება გერმანიის მთავრობის ტექნიკური დახმარების პროგრამა არის GIZ-ი, რომელიც ძალიან გვეხმარება ყველანაირად ფინანსურადაც და მათი და სხვა დონორების დახმარებით ვაპირებთ ამის გაკეთებას. გასაგებია, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, მაგრამამდე კი შეგვიძლია ცოტა პესიმისტური პროგნოზი გავაკეთოთ და ვთქვათ, რომ მომავალ წელსაც შეიძლება სახელმწიფო უმრავლესობა დაცვის გარეშე აღმოჩნდეს და რა გამოსავალი შეიძლება იყოს ამ სიტუაციაში, ამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. ჩვენ დაბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ იმაზე, რომელი სახეობები ექვემდებარებიან და უნდა ექვემდებარებოდნენ განსაკუთრებულ დაცვას, ვინაიდან მათი გადაშენება სამწუხარო რეალობაა, იქნება ეს ჯიხვი, ნიამორი, დათვი, მაგალითად ყოჩივარდა, წაბლი თუ სხვა ცხოველების მცენარეების სახეობები და რაკეთდება და რა რკეთდება აღნიშნულთან მიმართებაში. ქავთომ აინა, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ გარდა ხეცენარეებისა, გარდა ხეებისა, მარტივად ვთქვათ, არც ერთ ცენარეს დღეს წითელი ნუსხა არ იცავს და არ ითვლება იურიდიულად გადაშენების პირას, მაშინ როცა ბევრი მდგომარეობა ასეთია. რატო მოხდა, რომ ხემცენარეების, ასე ვთქვათ, შეტანა ამ სიაში უფრო მარტივად განხორციელდა და რატო დარჩა თელი უზარმაზარი ჯგუფი, რითაც საქართველოს უნიკალურია და მსოფლიოში გამორჩეულია მათი მრავალფეროვნებით დაცვის განსაკუთრებული ღონისძიების მიღმა? არა, ეს მარტივია ამაზე პასუხი, იმიტომ რომ ხემცენარეები მოგეხსენებათ ქმნიან ტყის ეკოსისტემის შემქმნელი სახეობები გახლავთ და ეხლა საქართველოში მოგეხსენებათ როგორ ინტენსიურად მიდის ტყის ეკოსისტემების, ასე ვთქვათ, დეგრადაცია. და ამიტომ შეხვა, დიახ, მარტივად რომ ვთქვათ, ამიტომ ეს ტყის სახეობები ადვილად შევიდა და პირველ რიგში იყო ნამდვილად. მოდით, ვაყურებლის უფრო ადვილად აღსაქმელი რომ იყოს, რამოდენიმე ხემცენარე, რომელიც უფრო ცნობილია, იქნებ ჩამოუთვალოთ, რომელ ხემცენარეებს იცავს დღეს წითელი ნუსხა და რა მდგომარეობა მათი დაცვის კუთხით? აი როგორიც არის მაგალითად კაკლის ხე, ჩვენთან არის ბუნებრივი კორომები კაკლის, ეხლა იუგლანს რეგია ლათინური სახელწოდება. არ გვინდა ლათინური, ძირითადი სახელწოდება კაკალი ესე ქვია ქართულად. ამის გავრცელების არეალი არის ძალიან დიდი, მთელს ხმელთაშუა ზღვის რეგიონს მოიცავს. წითელ ნუსხაში იმიტომ გახლავთ, რომ არის ზოგიერთი სახეობები, რომელთაც ახასიათებს ძალიან ფართო გავრცელება, თქვათ ევროპის რეგიონში, ხმელთაშუა ზღვის რეგიონში, იგივე თქვათ რუსეთშიც ხდება შეიძლება ეს სახეობა, მაგრამ საქართველოში მათი პოპულაციები, ანუ ქართული პოპულაციები, კავკასიური პოპულაციები არის საფრთხის წინაშე. ასე იგი, ბუნებრივი. და დიახ, ესენი არიან, ესე იგი, ეროვნულ დონეზე გადაშენების საფრთხის წინაშე მყოფები. კიდევ რამოდენიმე სახეობა ჩამოთვალეთ სცენარეების მასში? მაგალითად, წაბლი არის ასეთი კიდევ, რომელიც ნამდვილად არის. წაბლი მარტო ჩვენთან არის იშვიათი თუ იგივე სახეობა სხვაგან არ გვხვდება? ეს სახეობა. არა, წაბსაც ფართო გავრცელების არეალი ახასიათებს. აი რომელია ევროპაშიც არის გავრცელებული სცენარეების, ანუ მარტო ჩვენთან გავრცელებული იქნება. მაგალითად ასეთი არის, იქ არის შეტანი ბიჭვინთვის ფიჭვი, მაგალითად ბერყენები, იქ არის ახუკეს ბერყენა, იქ არის კიდევ ტირიფი, დიახ, არა, უთხოვარსაც აქვს ფართო გავრცელების არეალი, დიახ, მაგრამ
ჩვენთან ადრე იყო უთხოვარის წყეები. ქვეყნებში ძირითადად უთხოვარი ხდებოდა ჩვენ წყეებში, მაგრამ დღეს ფაქტიურად დასავლეთ საქართველოში საერთოდ გადაშენებული არის. ბზის წყეები ასე თუ ისე არის ჩვენთან. მაგრამ არის საფრთხის წინაშე ნამდვილად არის, იმიტომ რომ ეხლა მარტო ეს ჭრები და მარტო ეს არ არის საფრთხე, არის დაავადებებიც, რომლებიც მასიურად ანადგურებს აი ამ მასიურს. კარგით, მოდით მაყურებელს შევახსენოთ ჩვენ ნომრები 2:38:139, 2:38:139. დარეკეთ დასვით შეკითხვები, გამოთქვით მოსაზრებები, თქვენი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. ხდება თუ არა თქვენს ირგვლივ წითელი ნუსხის სახეობებზე, მცენარებზე, ცხოველებზე, ასე თქვა, უკანონო ზეწოლა, მათი განადგურება და ჩაერთეთ ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს ქვეყანა თითოეული ჩვენგანის არის და ალბათ ყოველს გვიყვარს ასე თუ ისე. შესაბამისად, მისი ნაწილია განუყოფელი მისი ბუნება. ქალბატონ ნონა, მოდით გავაგზავნოთ ჩვენ საუბარი ცხოველთა სამყაროზე. ცხოველთა სამყაროსთან მიმართებაში თქვენ თვლით თუ არა, რომ დღევანდელი ასე თქვა ნუსხის შემადგენლობა რაც არის, რასახებობის არის შეტანილი, არის სულფასოვანი თუ ისიც საკამათოა და იქაც შეიძლება კიდევ სახებობის დამატებაზე იყოს საუბარი? და რამოდენი მაგალითი მოიყვანეთ, რომელი სახეობებია შეტანილი? შეიძლება რაღაც სახეობები ალბათ უფრო ცხოველთა სამყარო ვფიქრობ, მაინც უფრო სრულყოფილია. შეიძლება 1-2 ფრინველი იყოს ისეთი, რომელიც მცირე არის ცხვი და საჭიროებს დამატებას. ამაზე უფრო მე მგონი უნდა ისაუბრო მეცნიერებმა და მათი რეკომენდაციების საფუძველზე ჩვენ უნდა განვახორციელოთ სათანადოქმედებები, რომ იყოს შეტანილი ცვლილება წითელ ნუსხაში. მაგრამ მთავარია ის, რომ პირიქით ქმედები ისე დაიგეგმოს, რომ რაღაც რიგი სახეობები ამოვიღო წითელი ნუსხიდან მათი მდგომარეობის გაუმჯობესების გამო. ისეთი კარგი მაგალითები? იცით რა, კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ ეს არის მეცნიერების საქმე, რომლებმაც უნდა მოგვაწოდონ რეკომენდაციები და სრულფასოვანი სამეცნიერო კვლევები და მისი შედეგები, რომელიც ჩვენ საშუალოს მოგცემს ამის გაკეთებას. მოდით დაგისვამ შეკითხვას. თქვენ დეპარტამენტს უხეშად რო თქვა და ეკითხებიან თუ არა მაშინ და რამდენად ითვალისწინებენ თქვენ ას, როცა თუნდაც ხესების, აი ბოლო დროს ძალიან პოპულარული თემა არის განხორციელების პროცესში. მაგალითად, დარიალის ხეობაში, თვითონ დარიალ ხესის, ლარსი ხესის, ხთის ხეობაში, უნიკალურ ხეობაში, რომელიც ბუნების ძეგლი იყო და სამწუხაროდ აღარ არის, ახორციელებდნენ მასშტაბურ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას. გაითვალისწინეს თუ არა ის, რომ ხდებოდა აქ მთის კალმახი მაგალითად, ან წავი, რომელიც მასზე ნადირობს და იმან მასთან დაკავშირებული სახეობა, ასევე წითელი ნუსხის სახეობა, და რატომ არ მოხდა ასე ვთქვათ ამ სახეობების მდგომარეობის გამო თუნდაც ამ პროექტების ან მასშტაბის შემცირება ან მათზე უარეს თქმა და რამდენად იყო თქვენ დადებითი დასკვნა აი ესეთ პროექტებს? რა ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობდა რაღაცა განსხვავებული მონაცემები. როგორც მოგეხსენებათ, კანონმდებლობა ისეა საქართველოში, რომ თვითონ საქმიანობის განმახორციელებელი უკვეთავს გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშს და მასში ასახულ მონაცემებს დაყრდნობით ხდება დასკვნის გაცემა. მაგრამ უბრალოდ დაყურებას რომ აუხსნათ, გამოდის რომ ყიდველი მშენებელი ამ შემთხვევაში, რომელსაც აქვს ინტერესი რომ ააშენოს, თვითონ აფასებს რამდენად ძიმედგორებაში მაგალითად წავიან კალმახის ტერიტორიაზე. მას ხომ ინტერესია ბუნებრივი რომ არ შეაფასოს ობიექტურად და სათავისებს დაწეროს, ხო? არა, შემდეგ ეს დოკუმენტი შემოდის სამინისტროში და ხდება როგორც სამინისტროს ექსპერტების, ასევე დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ შეფასება. ხო, მაგრამ თქვენ ალტერნატიულ კვლევას ხო არ ახორციელებთ? შესაძლებელია სამინისტრომ ჩაატაროს ალტერნატიული კვლევა. პრაქტიკაში ძალიან მცირე ისინი ამისი მაგალითები. ისევ და ისევ ალბათ ისევ და ისევ ეს სხვა სამსახურის პრეროგატივა და მე იმიტომ ვიძახი, ალბათ ეს არ ეხება ჩემ სამსახურს, ასეთი სამინისტროში მოკეთე სამსახურს და ალბათ ისევ და ისევ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ზუსტად ვერ გეტყვი. მაგრამ ესეთი რაღაცები შესაძლებელი მოხდეს. მაგრამ აი ამ ექსპერტების დასკვნებზე სწორედ აი ამ ჰესებთან მიმართებით იყო ასთა სხვადასხვაობა. მე თქვენ გეუბნებით იქ წავის არსებობაზე და ამ ზუსტად იმ ადგილას, სადაც კეთდებოდა ჰესი და წალაღება სადაც კეთდებოდა იმ ადგილზე კალმახის არსებობაზე გაიყო აზრი, ეს რაც ჩემთვის ცნობილია. და ალტერნატიული კვლევა არ ჩატარებულა. ალტერნატიული კვლევის ჩატარება რამდენადაც ვიცი არ ყოფილა. გასაგები. კარგით, იგივე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა, როდესაც ხელი მოაწერა აჭარაში ჰესის შენებლობის შესახებ გადაწყვეტილებას და შემდეგ მასთან დაკავშირებით მისსა კომპანიას ასე ვთქვათ გამონაკლისის სახით ამოღების უფლება, წითელი ნუსხის სახეობების ხელმცენარებზე საუბარი, ამ შემთხვევაში თქვენ დასკვნა თქვენ დეპარტამენტის იყო თუ არა სავალდებულო თუ ეს პრემიერ-მინისტრმა ერთპირველად გადაწყვიტა? არა,
Premier-ministri amas ert pironulat vertskvats, rasakvelia chveni saministros mier momsadebuli informatsia unda gavidet tarobsdomaze, rodesats sakitqi ikhileba mtarobsdomaze. Am shemtkhovashi tken tu mkhedvelobashi gaqvt aqaris tsqal Georgias hesi ki namdvilat mtsenarebtan dakavshirebit titonutsxe shetanili khebis mojraze miqebuli ikne mtarobs gadatsqvetileba, tumtsa თქვენ მიიეცით დადებითი დასკვნა? ამ შემთხვევაში დადებითი და უარყოფითი დასკვნა არ იწერება. ამ შემთხვევაში ფასდება სიტუაცია, ხდება აწონდაწონა იმისი, თუ დაუშვათ რასაკვირველია ჩვენი დასკვნა არ არსებობდა. დასკვნა არ იწერება, მაგას გეუბნებით, დამაცადეთ და მოგახსენებთ. როდ ამ შემთხვევაში მიდის უბრალო სარის ჩასობაც კი ზიანს იწვევს გარემოზე, როგორც ცხოველებზე, ასევე მცენარეებზე, ბიომრავალფეროვნებაზე, შესაბამისად, როცა მასშტაბურია საქმიანობა, უფრო მეტია. მაგრამ აქ აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული ის დადებითი ასპექტები, რომლებიც მოაქვს აი ამ საქმიანობას, საქმიანობას. და რაც თავარია, რაც თავარია, რაც თავარია, დამამთავრებინეთ თუ შეიძლება. რაც თავარია ამ კომპანიამ გარდა კიდე სხვა საკომპენსაციო ქმედებებისა, რასაც ის განახორციელებს, ერთი რაც აი ცალსახად შეიძლება ითქვას, ერთი 10-დან და მეტი ოდენობით აი ამ მოჭრილი ხეების სანაცვლოდ ვალდებულება აქვს, რომ გაახაროს. Momdevno 10 წლის განმავლობაში მოვლით, დაკვირვებით, მონიტორინგით და ასე შემდეგ. ანუ ერთი მოჭრილის ნაცვლად 10 რგავდა, რიგ შემთხვევაში იმავე სახეობას, რიგ შემთხვევაში მეც. Ასეთი საკომპენსაციო ქმედებების გარეშე არც ერთი მე შემიძლია აი სრული პასუხისგებლად მოგახსენოთ ჩვენი სამინისტროდან ამ ასეთი საკომპენსაციო ქმედებების ვალდებულების მინიჭების გარეშე არც ერთი ჭრის ქმედება არ არის გაფორმებული. შეიძლება ხელმძღვანელებს უფრო მარტივი იყოს ამას ხავტო მაინა იყოს, მაგრამ ცხოველებთან მიმართებაში ცხოველებს სჭირდებათ გარემო, ჰაბიტატი, ანუ საარსებო გარემო, იგივე ხელმძღვანელები და სხვა მცენარეები. უკაცრავად დარიალზე მოხდა თუ არა იგივე წავთან და კალმახთან შედარებით და მიმართებაში და იყო თუ არა შესაძლებელი თეორიულად მაინც. საერთოდ ეხა მე არ მახსოვს იქ ზუსტად პირობები როგორი იყო, მე რომ ცოტა წინასწარ წამოვიღებდი ამას, მაგრამ აუცილებლად იდება ყველა. შესაძლებელია თეორიულად, ხო არის შემთხვევები, როცა იგივე ბალახოვან მცენარე, დიახ აუცილებლად, ბალახოვან მცენარეები მით უმეტეს, აი ჩვენ ვთქვით რომ შეიძლება ერთ ხეობაში იყოს თუ გავცელებული ბალახოვან ფაქტორების გამო. ცხოველებთან მიმართებაში ხდება ხომ ქვესახეობის ზონაზე და სახეობის ზონაზე ხანდახან, უბრალოდ ვერ ცხოვრობს სხვაგან. Da, არის თუ არა ქავდო მაინას კითხო, მაშინ შესაძლებელი რომ კომპენსაციით იქნეს გამოსწორებული მდგომარეობა და ზიანი. Ვიცით რომ იქ სხვათაშორის კალმახს რა შეიძლება მდინარის კალმახს იქ უკვე ამ ჰესის აშენებამდე შემცირდა მათი პოპულაციები და საფრთხეში ექნა, იმიტომ რომ რუსეთის მხარეს უკვე ჰესი იყო მან დაშენებული, რამაც სწორედ აი ამ კალმახის პოპულაციები ჩაკეტა მათი გავრცელების არეალი და საარსებო გარემო ასე ვთქვათ შეზღუდა. Da, უკვე მაშ აი იმ მომენტიდან უკვე კალმახს იქ შეექმნა გარკვეული პრობლემები. Და შეიძლება ერთეული სახით რაღაცა მცირე მონაკვეთში, მაგრამ ეს მაინც ნუ თითოეულა შეიძლება ყოფილიყო ძალიან მცირე რიცხოვანი პოპულაციები. აი რაც შეეხება შენაკადებს დარიალის ხთვის ხეობას, ანუ ბროლის წყალს, ეს იყო უნიკალური ხეობა სიმართლე გითხრათ. სახელიც მეტყოლებს. დიახ. Ეს იყო საოცარი ხეობა, სადაც ნამდვილად იყო წავის ჰაბიტატი იქ და იყო კიდევ ასე ვთქვათ იქ ზამთრობით ირმები ჩამოდიოდნენ წყლის დასალევად ესე ამ ხეობაში და ეხლა მართალია იქ ცირე ჰესი აშენდა, მაგრამ ეს მცირე ჰესი და აი ამ ხეობაში მთელი მდინარე გააქო ფაქტობრივად. ხო, ეს მცირე ჰესი ნამდვილად პრობლემა გახდა უკვე აი ამ ესე იგი და კომპენსაცია შესაძლებელია თუ არა ამ შემთხვევაში, ნუ გასაკებია ლანდშაფტი აღარ გადარჩება, მაგრამ თუნდაც სახეობის გადარჩენა. ასე შემთხვევაში. იცით რა, ეხლა ეს როგორც სახეობა ასე, ეს სახეობა კი გადარჩება, იმიტომ რომ სხვა ტერიტორიებზეც არსებობს ეს სახეობები, დიახ. თუ იქაც ესეც არ არის. სხვა ჰაბიტატებია, მაგრამ ამ სახეობის ერთი ჰაბიტატი განადგურდა ფაქტობრივად. და ეხლა თუ ჰაბიტატი არ აქვს და გავრცელების არეალი არ აქვს, გარემო არ აქვს, სადაც უნდა გამრავდეს, სადაც უნდა მოიპოვოს საკვები არა ცხოველმა. ხო, თავისთავად ბუნებრივია შემცირდება მათი რიცხოვნობა. თორე შეიძლება ხა სახეობა შეიძლება არ გაქრეს საქართველოში, სადღაც შემორჩება კიდევ ეს დაცულ ტერიტორიებზე ვთქვათ. კარგი. მოდით მაყურებელს შევასწავლოთ ჩვენი ეთერის ნომრები 2:38:13, 2:37:39. გიყვართ თუ არა ცხოველები და მცენარეები და ბუნება ერთი თემაა, თუმცა იმედია ბევრს გიყვართ და მეორე საკითხია თუნდაც იმაზე ხო შეიძლება იფიქროთ რომ ტურიზმის თვალსაზრისით მნიშვნელოვანია და საქართველოში ტურიზმზე თუ საუბრობთ,
tu ar შევინარჩუნოთ მისი განასხვავებელი მთავარი ნიშნები, ბუნება და კულტურული მემკვიდრეობა, ბუნებრივი ტურიზმის ჰესების დასვალებაც საქართველოში არ ჩამოვლენ. ქალთო მარინა, რამინდა კითხოთ, დასულ ტერიტორიებზე საუბრობთ ჩვენ. სრულად გარანტირებულია თუ არა იქ არსებული სახეობების შენარჩუნება ერთი და მეორე. ფარავს თუ არა დაცული ტერიტორიების ქსელი ყველა იმ ჰაბიტატს, რომელზეც ჩვენ ამდენი ვისაუბრეთ. ჰაბიტატი მაყურებლის გასაგებად და მსმენელის არის, ვინც არ ახალ სპეციალისტების სივრცე, ის გარემოება ეკოსისტემა, რომელიც ჭირდება ამა თუ იმ სახეობას, რომ იარსებოს. აი ეს შეკითხვა მაქვს. ხო, მე მინდა აქ გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი არის ჩვენთან ერთად და მან ალბათ ჩემზე გაცილებით უკეთესად იცის ამ თემასთან დაკავშირებით. რაც მთავარია, საქართველოს აქვს ბიომრავალფეროვნების, ესე იგი, სამოქმედო გეგმა. ეს რამოდენიმე წელია. ფარავს თუ არა დღეს დგომარეობა. აი ეს დოკუმენტი. დიახ, ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი დოკუმენტი გახლავთ, რომელიც თანდათანობით ვითარდება კიდე გარდა. დიახ, დღეს მდგომარეობით. ანუ ყველა სახეობას მოიცავს თუ არა დაცული ტერიტორიები და მათ ჰაბიტატებს. ყველა სახეობას რასაკვირველია არ მოიცავს დაცული ტერიტორიები და ეს არ არის საკმარისი. დაცული ტერიტორია საქართველოს, ესე იგი, ტყეების და ფართობის დაახლოებით 7.5%. 8.3 არის უკვე, დიახ, 8.3 გააგერ. საკმაოდ კარგი ციფრია. დიახ, 8.3 მილიარდი და ახლა. რა სახეობას ვიცავთ? არა, 8. მე ვფიქრობ, მე როგორც კერძო პირი, ვფიქრობ, რომ 8.3 მილიარდი ისეთი ბიომრავალფეროვნებით მდიდარი ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა, არის ცოტა. 15% მაინც უნდა იყოს, იმიტომ რომ არის ისეთი ჰაბიტატები დარჩენილი და უცვლელი, რომელიც ნამდვილად უნიკალურია, სადაც ენდემიზმის დონე არის მაღალი 30-40%. მაგალითად, ახლა მე სამეგრელოში. დიახ, სამეგრელოში გახლავთ კირქვიანი მასივები. აი ბზიფის ხეობიდან მოყოლებული ეს კირქვიანი მასივი მოსდევს აგერ დასავლეთ საქართველოში იმერეთის ქედამდე. ეს გასტული მოვლენებია, გუნებია და ასე. სხვა მრავალფეროვანი სხვა ღირსშესანიშნაობებიც არის ახლავს, დიახ, ამ კირქულ მასივებს. მოდი, რა სახეობებია აქ გავრცელებული ამ შემთხვევაში, ამ მაგალითზე ვისაუბროთ შემდეგ, ახლა შემოვიყვანოთ მაყურებელი ეთერში. Алло. Дя гисмент этештан. გამარჯობათ ბატონო ლაშა, მოგესალმებით. ისემის ზნობით. დიდი მადლობა. კეპას არ დაგიწერთ, მაგრამ ვიცით, რომ ეროვნული კაცი ხარ ამ საკითხებში და მივესალმები თქვენ სტუმრებს, კალბატონ მარინასთან ამაქ ასეთი შეკითხვა. ისმის ხო ხმა? დიახ, ისმენთ. აი ეს ჟინვალის ჰესი არის ადრე მანამ სანამ ის აშენდებოდა თურმე ორაგული ადიოდა 4-ი არაქვი თეთრ შავ და გასაკუთრებით ფშავის არაქვი და აი ახლა თუ არის რაიმე ღონისძიება გათვალისწინა იმისთვის რომ ორაგულის ვიფსიტები რო იქნას გაშვებული ადრე ჰესი არაძლებდა საშუალებას რომ გავრცელებულიყო როცა აშენეს და თუ არის თუ ტარდება ღონისძიებები იმის შესახებ, აი ლიფსიტები რო გაუშვა ნორაგულის, რომელიც მადლობა. გასაგებია შეკითხვა, კავტომანინა, უპასუხეთ ამ შეკითხვასაც და თქვენს მიერ აღწერილ ეკოსისტემაში რა ხდება, მანამდე კიდევ ერთი ზარია და შემოვიყვანოთ და ერთად უპასუხოთ ორივე შეკითხვას. გისმენთ? გისმენთ, ეთერში დავდივართ. ალო. დიახ. გისმის ჩემი ხმა? დიახ, გისმენთ. იცით რა არის? მეხუთე კვარტალის ზემკის, მესამე მიკრორეონის მეხუთე კვარტალიდან ვრეკავ. დიახ. ნაძვები არის PSP აშენ და ნაძვების ადგილა. რა აშენ და უკაცრავად? PSP. ა, დიახ. დიახ. ნაძვები გაჩეხეს და ახლა იმის გვერდზე შემოღობილია ნაძვები. დიახ. და ალბათ კიდევ აშენებენ. მერე ჩვენი корпуსის წინ ნაძვები ფუჭდება სულ. ყოველ გაზაფხულზე ვეხოცებით რომ შეწამლონ. დიახ. არავინ არ არის პატრონი და ძალიან გთხოვთ, იქნება გაგვიწიოთ მაგ ქალბატონებ ანგარიში და აი ეს ნაძვები გადაგვირჩიოთ. კარგი, ქალბატონო, ჩემ ტელეფონის ნომერს გამოაცხადებთ თქვენთვის და სხვებისთვისაც. მე შევეცდები რომ ვიყო ასე თქვა თქვენი ხარდამჭერი, მე ვარ ეკოლოგი გრიფის ხარდამჭერი ჯგუფის ხელმძღვანელი 598-731-22 598-732. მოდით მაშინ ქალბატონოს მივცეთ საშუალება ძალიან მოკლე პასუხის და ქალბატონი არ დაგავიწყდეს თქვენდამე განკუთვნილი შეკითხვაც. ქალბატონო, გარემოს სამინისტრო დღემდე რაიმე ფუნქციის მატარებელი არის თორე ქალაქის ფარგლებში ხელმცენარეების თუნდაც დაცვის კუთხით?
მხოლოდ წითელი ნუსხა შეტანილ ხელმცენარეებთან არის ჩვენი სამინისტრო თბილისის ფარგლებში. დანარჩენ ხელმცენარეებზე კანონმდებლობით თბილისის მერიის გამგებლობაში ესაკითხება. რომელი სახეობები გვხვდება მაშინ ეს ჩამოუთვალოთ ხელმცენარეების თბილისში ძირითადად წითელი ნუსხა შეტანილ? ძირითადად წითელი ნუსხის კაკალი, წაბლი შეიძლება და ასეთი სხვა ესეთი მცენარეები თბილისში არ არის. კი ბატონო, სამწუხაროდ მე და თქონია შემთხვევა ფანტაშორის და სამწუხაროდ ეს ამ დეპარტამენტთან არ არის შენიშნო, მაგრამ მე პირადად ვთვლი რომ თბილისში როგორც ოდესღაც იყო, უნდა არსებობდეს ერთობლივი დაქვემდებარების ასე ვთქვათ კომიტეტი ან სამსახური, რომელსაც გარემოს სამინისტროს და მერიის ერთობლივი დაქვემდებარება ექნებოდა, ამ შემთხვევაში უფრო ეფექტური იქნებოდა ალბათ თბილისის გამწვანების დაცვა, რომელიც საშინელ მდგომარეობაში პედაპირო ვთქვათ. კიდევ ერთი ზარი და კაპიტან მარინას უბრუნდებით. გისმენთ? ეთერში ვწანდებით. მოგესალმებით, ეთერში ხართ. აა, გამარჯობა, გენცო. გამარჯობა. ისა, რა არის იცით, შეიძლება ხარ ჩემი ავე თანხმებოდეს იმ თემას, რაზეც ეს, იმიტომ ეხლა გალმურთი ამ წუთში და ეს და. რა მინდა ეხლა? აი წნეთში ახალდაბის გადასახვევი რომ არის, აი გარის წე, რესტორნის წინ და სადაც გახვა ხეები, დაჭრეს ეს ხეები, შეუბატონო, თავიდან ვიფიქრე რომ ვიღაცისთვის უნდათ და აზუსტავებდნენ. მაგრამ ჯერჯერობით ღვთისმადლით არავინ არ არის შესული. იქ კიდე რამოდენიმე გამხმარი რომელიც მოჭრას ეთხოვს, ხო ეხა მე რომ მოჭრა, მე ჩამავლებენ ხელს და დამაჯარიმებენ, მაგრამ მოსაჭრელია სხვასაც საფუჭებს. ეხა შარშან მე ერთ-ერთ პიროვნებას ვისაც ეხება ესა მივმართე, რომ ასეთი ესეთი მდგომარეობაა მეთქი და იქნება დავრგოთ მეთქი. მე ვთქარი რომ მოსახლეობას გამოვიყვანდი, ნუ ჩვენც მევიდოდით იქ აფხაზეთიდან დევნილები არიან, ბევრმა გამოთქვა რა სურვილი. ეგეთ რომ კარგი ტყია ეხა ისედაც კარგი კითხვა თუ შეიძლება და რა მინდა რომ კითხოთ, იცით თუ არის მოსახერხებელი რომ დავრგოთ რა ხეები რა და აი მე მინდა რომ დავრგოთ და ან ნერგები რო ვიშოვო, სატვიშოვო, ან თუ არის ვინმე ისეთი რო ვინც დააფინანსებს, ხა ეგ ნერგებიც ხო თანხერება რაღაცა. რა დაიწყო? კი ბატონო, ესე იგი, შეკითხვა არის მერიასთან, იმიტომ რომ მერია გასცემს კარი მერია გასცემს ნებართვებს ხის ესე იგი ჭრაზე, თუმცა ნერგების დარიგებას რაც შეეხებოდა, ნუ გვახსოვს ჩვენ საარჩევნო დაპირება ქონდათ მილიონი ხის, მომავალ წელს მე მგონი 20000 ხეს აპირებენ, თუმცა ამ გაფლებით 60 წელი დაჭირდება მილიონი ხის დარგვას, მაგრამ ეს არითმეტიკა იმედია გაუმჯობესდება, თუმცა ქავტო მარინასთან ქავტონასთან შეკითხვა. თვითონ გარემოს სამინისტროსაც ჰქონდა ერთი პერიოდი პროგრამა, თუმცა ნერგებს არიგებდა, ხო არ არის პროგრამა ძალაში? ამ წუთში ეს პროგრამა აი ნერგების დარგვა არ ხორციელდება, თუმცა ესეთი კმედებები სამინისტროს რასაკვირველია მომავალშიც ექნება და ჩვენ სანერგეთს გვაქვს სამინისტროს დაქვემდებარება ფეში საჯარო სამართლებრივი პირია, რომელიც აქტიურად არის დაკავებული აი ამ საკითხით. ასევე მინდა გითხრათ აი ამ ეტაპზე ნერგებს თქვენ ვერ და აი ეხლა ეს კონკრეტულად ამ წუთში მე ვერ გაქცენ პასუხს, შეიძლება შესაძლებელიც იყოს ამის გაკეთება, იმიტომ რომ სამინისტროს ესეთ კმედებები აქვს. თუმცა ეს კონკრეტული კმედება ეხება ისევ თბილისის მერიას და მათ დაიწყეს, მე დღეს უყურებდი სწორედ ტელევიზორს, რომ დაიწყეს დღეს მაგალითად დიღომში დარგვის სამუშაოები, სწორედ აი ამ მილიონი ხის დარგვის იმაში ფარგლებში, დიახ, და აი სწორედ ეს საკითხი მე მგონი არ უნდა იყოს პრობლემა, რომ იქ ხეები დაირგოს. კი ბატონო, თუმცა ხის მოჭრას გაითვალისწინებს ნებართვა ჭირდება, სამართლის კოდექსი ისჯება 3 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს ხის უკანონო მოჭრას. ასე რომ განხვარია თუ არა ეს თქვენ არ უნდა შეაფასოთ, სამსახურმა უნდა შეაფასოს, რომელსაც ინსტრუქცია დღემდე არ აქვს და იმედია მალე ამას გააკეთებენ. მოდით კალახებთან დაკავშირებით ქავტო მარინასთან შეკითხვა იყო. ჯერ მინდა გასაპასუხო სად შეიძლება ენერგები იშოვოს ეს მერიასაც შეუძლია მიმართოს და რასაკვირველია საპატრიარქოს აქვს კიდევ ესე იგი პროგრამა რომლის ფარგლებშიც ნებისმიერ მოსახლეს შეუძლია მივიდეს, მიიღოს ნერგები და დარგოს. ეხლა დიახ, ორაგულს რაც შეეხება ეხლა ჟინვალისესთან დაკავშირებით. საერთოდ ეხლა მე ამ კონკრეტულად ჟინვალის მაგალითი არ ვიცი, მაგრამ როდესაც აი ჰესების პროექტები ხორციელდება, მან კომპენსაციის მიზნით ჩადებული არის სწორედ აი ამ ლიფსიტების იქ არსებული საშენის გაკეთება. ეხლა ჟინვალის შემთხვევაში ეს არ ხორციელდება, მე როგორც ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია, რომ ვინმე ამას აკეთებს. და სხვა შემთხვევაში რამდენად აქტიურად ხდება ამის ხორციელება? არის ზოგიერთი ერთეული შემთხვევები, მართლა ანხორციელებენ და გამოყავთ ლივსიტები და უშვებენ მდინარეებში, კალმახებს, დინარეს. კარგი, მოდით ხერხემლიან ძუძუმწოვრებს დაუბრუნდეთ. ძუძუმწოვრების მდგომარეობა დღეისათვის. ბრაკონიერობა, ძუძუმწოვრებზე ბრაკონიერობა თევზებზე, ორივე შეკითხვას ერთად დაგისვამთ, დრო ცოტა გჩერდა და იმიტომ, რამდენად აქტუალური პრობლემაა საქართველოში?
ძუძუმწოვრები ახლა რაც წითელ ნუსხაში არის დიახ ძუძუმწოვრები და რაც წითელ ნუსხაში არის შეტანილი ხო აბა რისთვის ვაკეთებ ამ წითელ ნუსხას ამ სახეობებზე კატეგორიულად უნდა იყოს აკრძალული ესე იგი არ უნდა იყოს დაშვებული ნადირობა და არც მოპოვება მათ ფორმალურად აკრძალულია მაგრამ რა ხდება რეალობაში რეალობაში ახლა რასაკვირველია ბრაკონიერები არსებობენ და მარტო ჩვენს ქვეყანაში არ არის ყველა ქვეყანაში არსებობს ეს ბრაკონიერები და ალბათ ბრაკონიერობას ადგილი აქვს. მასშტაბური ახლა იქიდან ჩანს თუ მეცნიერები წავლენ, გამოიკვლევენ და პოპულაცია შეისწავლიან, მაშინ გამოჩნდება თუ რამდენად მასშტაბური არის დიახ შედეგები ამის. ამას შესწავლა ჭირდება ახლა. ფაქტი არის, რომ არის ბრაკონიერობის შემთხვევები და ახლა მე მინდა ბატონ კახას აი ნაკრესიდან უთხრა რომ ზოგიერთი სახეობის ამოღებაც კი არის დაგეგმილი წითელი ნუსხიდან მაგრამ არავითარ შემთხვევაში ახლა არ შეიძლება ამოღებული იქნას წითელი ნუსხიდან ენდემური სახეობები რომლებიც ძალიან ვიწრო ლოკალური გავრცელება ახასიათებს და მხოლოდ ჩვენთან ხვდება რაც არ უნდა დიდი რიცხოვნობის პოპულაცია იყოს. მაგრამ სოფლიოში არ არის. ქავტონანამ თქვენ ალბათ მაინც გეცოდინება თქვენ დეპარტამენტში არ არის, მაგრამ მაინც გარემოს ინსპექციას როგორ დაუკავშირდეს ადამიანები, თუ კი წააწყდება ბრაკონიერობის ფაქტებს, რაზეც მეორე წელს კიდევ იყო საკმაოდ ხშირად მომართავენ მე. ხელი ხაზი მუშაობს ფათაშორის 154 არის ჩვენი სამინისტროს ხედვა და სწორედ გარემოზე ზედამხედველობის დეპარტამენტის სამსახურის თანამშრომლების ხედან 24 საათის ღვაწლის ამ ცხელხასთან და ნებისმიერ დროს შეუძლოთ დარეკონათ ნებისმიერ საკითხზე გარემოსდაცვითი დაცვა იქნება თუ წააწყდებიან ბრაკონიერობას თუ რაც იქნება აუცილებლად თუ რამე კითხვა იქნება და აი ამ ნომერზე თუ თვითონ ვერ გასცემენ პასუხს ამის ამართებენ ხოლმე სპეციალისტებთან ესე თქვენი ინფორმაციები ბრაკონიერობის მასშტაბების სტატისტიკა თუ ასე ვთქვათ გაქვთ თქვენ გაიზარდა შემცირდა ბოლოს წლებში სამწუხაროდ ეს პრობლემა არსებობს ეხა გაიზარდა თუ შემცირდა ამას ვერ გეტყვით მაგრამ პრობლემა რო არსებობს მაგას ვიტყვი იგივე თქვენზანა თევზაობაში რატომღაც ახლა ამ ბოლო დროს ძალიან პრობლემური გახდა ეს ელექტროშოკის აპარატებით თევზაობა და იცით რა არის გარდა იმისა რომ ძნელია მათი სამწუხაროდ მაინც მწირია სამინისტროს შესაძლებლობა ზედამხედველობის დეპარტამენტის შესაძლებლობა აღჭურვილობის მანქანების და ასე შემდეგ მათ არის მაინც და ამის გამოვლენის ფაქტები მაგალითად გამოვლენილი იყო მე როგორც მომაწოდეს ინფორმაცია სამი და ერთი დათვის შემთხვევა იყო თუ ორი დათვის შემთხვევა წელს მხოლოდ და სამი ჯიხვის ნადირობა ეს ეხება მხოლოდ ნადირობას შარშან უფრო მეტი რიცხვი თქვენს ანუ შარშანი თუმცა გამოვლენა არ ნიშნავს რომ ნაკლებია შეიძლება ვერ გამოვლენა არ ვიცი ამიტომ ეს სტატისტიკა არ ვიცი მაგრამ მე გადაცემაზე წამოსვლის წინ მომაწოდეს სწორედ ეს ინფორმაცია მოვიძიე სპეციალურად და უნდა აღინიშნოს ისიც რომ ძალიან დიდი თანხა არის ჯარიმა ზიანთან ერთად ამ შემთხვევაში სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დგება დათვთან მიმართებით 50000-ია ჯარიმა ზიანთან ერთად და აი ამ ჯიხს 67000 მითხრა პრეცედენტი კონდაც ასეთი გამოყენების ამ ჯარიმების. რა საკვირველია, ეს უკვე გამოვლენილი და ისეთი ისინი აფაქტები. როგორ გადაიხადა საქართველოსი ეს კოლოსალური სისხლის სამართლის პასუხისგებლობა. პატიმრობაში. პასუხისგებლობაში და დავამატებ კიდე რომ დრო ამოგვეწურა ფაქტია. ვითხარით მოკლედ მაშინ თუ მნიშვნელოვანია. რომ აი ეს წელს ცოტა შემცირებულია ეს ფაქტები. აი ამ ასეთი გამოვლენა. დიდი მადლობა სამწუხაროდ მე უნდა განსხვავებული ინფორმაციას ფლობ თევზაობაზე განსაკუთრებით უამრავი ადამიანი მირეკავს როგორც გარემოს დამცველს და მეუბნება რომ ხშირად ხვდებიან ტყვარზე და სხვა მდინარეებზე მეთევზებს ელექტროშოკით კახეთში დინამიზე და ქიმიურ ნივთიერებებზე იყო ძალიან ბევრი შეტყობინება ჩვენთან. სამწუხაროდ კონკრეტულ მომენტში იშვიათად რეკავენ, მაგრამ მე მოუწოდებდი გარემოს სამინისტროს უფრო აქტიურად იბრძოლოს ბრაკონიერობასთან, იმიტომ რომ ეს სერიოზული პრობლემა რჩება. ზოგის ნაწილში მაინც და არა მარტო. ჩვენ დაბრუნდებით მომავალ შაბათს 2 საათზე მწვანე ზონაში. დიდი მადლობა.